ადგილებზე. ხატები ბიძინა ივანიშვილის გამოსახულებით, სანთლები და გალობა ქართული ოცნების თავმჯდომარეს ბიზნეს ცენტრთან. გირჩის ამ პერფორმანსს საპატრიარქო გმობს ანდრია ჯაღმაიძემ უკვე თქვა, რომ ეს რელიგიურ გრძნობებს და რწმენას შეურაცხყოფს. ეკლესიის დისკრედიტაციის გაგრძელება სასულიერო პირები მიიჩნევენ, რომ გირჩმა გუშინდელი პერფორმანსის გამო პასუხი უნდა აღოს. ადვოკატთა საინიციატივო ჯგუფი კი ამ ქმედებაში სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს ხედავს. საპატრიარქომ უკვე თქვა, რომ აქცია ივანიშვილის ბიზნეს ცენტრთან რწმენისა და რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა იყო. პერფორმანსი კი უგემოვნო. პოლიტიკურ პარტიაში კი განმარტავენ, რომ აქციაზე ივანიშვილის გამოსახულებიანი არა ხატები, არამედ ფოტოები მიიტანეს. იქ ხატები იყო წმინდა ნიკოლოზის ხატზე, ანუ სახე იყო ამოცილი წმინდა ნიკოლოზის სახე. რელიგიური გრძნობების შელახვის მცდელობა პარტია გირჩისგან საპატრიარქოს არ გაკვირვებია. თუმცა წმინდანების ხატების მიზან მიმართულად დამახინჯების შემდეგ სასულიერო პირები გირჩის ლიდერების დასჯაზე საუბრობენ. ოპოზიციის მხრიდან ეკლესიის დისკრედიტაციის მცდელობა გრძელდება. ასე აფასებენ ეკლესიაში იმ აქცია პერფორმანსს, სადაც გირჩის წევრებმა ხატები შეურაცხყვეს. ჩემი აზრით პირიქით ეს ლიდერები არიან ძალიან დასასჯელები, იმიტომ რომ ძალიან საშინად იქცევიან. ვერც კი აცნობი ერებდნენ, რამხელა კრეხლურ საქციელს შეადგენ, იმიტომ რომ იქ ხატების ეტყობა კიდევაც, ვისი ხატი არის ეს, ანუ ვისი ხატიდან ამოიღეს ეს პანტელეიმონის, კურნალი პანტელეიმონის სახე იყო ამოცული და იქ მისი სახე იყო და ეს წმინდანების სახეები, ანუ წმინდანები დაამახინჯეს. უგემოვნებო, უშინაარსო პერფორმანსი, მცდელობა რელიგიური ძნობების შელახვისა. შეურაცხმყოფელი დამამცირებელი მკრეხელობა, უღირსი საქციელი. ეს იმ შეფასებების მცირე ჩამონათვალია, რომელიც პარტია გირჩის პერფორმანს მოყვა. პოლიტიკოსების თქმით, მსგავს ცინიზმს გამართლება არ აქვს. ეს არის ათეისტური ფანატიზმი და მაქედან ერთი ნაბიჯია ჩეკისტობამდე. ეს იყო ყოველად გაუგონარი შემზარავი ფორმის, შემზარავი შინაარსის სინთეზი, რომელსაც ვერ გაამართლებს ვერავით არის მაღალი პოლიტიკური ტემპერატურა. თეშმაკეულის გარდა ამას ვერავი ვერც სიტყვის და ვერც გააკეთებს და უღირსის აქცია ლიმიტაც არის, რომ შეიძლება სულ ათეისტი იყო ან იმისი გირჩის ეკლესიასთან იყო ნაზიარები, მაგრამ არსებობს რაღაც ღირსება, არსებობს რაღაც კეთილი, საუკეთესო მემკვიდრეობა, ტრადიცია, რომელსაც არ უნდა გადაუარო ფეხით. ის, რაც საპატრიარქოსთვის და საზოგადოების ძირითადი ნაწილისთვის დამამცირებელი მკრეხელობა, გირჩისთვის ხუმრობა და პროტესტის გამოხატვის სასაცილო ფორმა აღმოჩნდა. პარტიის ლიდერების მოსაზრებით დამახინჯებული წმინდანები ხალხს უმტკივნეულოდ უნდა მიეღო. პრობლემები და ეკლესიის დისკრედიტაცია სადაც არ იქეძებონ და არა იქ, რომ ვიღაცამ სურათი ამობეჭდა ფოტოშოპში გაკეთებული და სადღაც წაიღო და იმღერა. ეს არაფერშუაში არ არის არაფრის დისკრედიტაციასთან, ეგ არის პოლიტიკური პროტესტი, ძალიან უმტკივნეულო და ხუმრობის ფორმით, სასაცილო ფორმით დაძაბულობის გარეშე. არანი ხატები გუშინაკა არ ყოფილა, მე არის ესენი ხატსაც ეძახიან, იყო ნახატები, რომლებიც იყო ამობეჭდილი, ანუ ფოტოშოპში აწყობილი და ამობეჭდილი ფერად პრინტერზე. ამ პერფორმანსის შინაარსი ეს იყო, რომ გვეჩვენებინა რა რეალობაში ცხოვრობთ. რელიგიური გრძნობების შელახვის და ეკლესიის შეურაცხყოფის უგემოვნო მცდელობა შესაძლოა სისხლის სამართლებრივი საქმის დაწყების საფუძველი გახდეს. სწორედ ამ მოთხოვნით მიმართა დღეს გენერალურ პროკურატურას ადვოკატთა საინიციატივო ჯგუფმა. ეგრეთ წოდებული გირჩის აქცია, აქციამ გამოიწვია რელიგიური გრძნობების უხეში ხელყოფა. ჩვენ ამ შემთხვევაში უფლებამოსილებს მიგვაჩნია, რომ შესაძლებელია აღნიშნულზე არსებობდეს სისხლის სამართლის ნიშნები, ამიტომ ჩვენ მიმართავთ მთავარ პროკურატურას ადვოკატთა საინიციატივო ჯგუფი და ვითხოვთ, რომ დაიწყოს გამოძიება. დაინახა თუ არა მთავარმა საგამოძიებო უწყებამ დანაშაულის ნიშნები გირჩის აქცია პერფორმანსში, ჯერ უცნობია. თუმცა ფაქტია, რომ გირჩის რელიგიური ორგანიზაციის შექმნის და საოკუპაციო ხასთან მათი შიშველი პერფორმანსის შემდეგ გუშინდელი აქციაც შეფასდა როგორც საკუთარი თავის პოპულარიზაციის უგემოვნო მცდელობა.